შენ შეიძლება ძალიან მარტივად დაქაკონ და თუ ეს მოხდება, აღმოჩნდება ძალიან დიდ შარჯი. იმაზე თუ როგორ შეიძლება დაქაკონ, ოდნა მოგვიანებით, დავიწყოთ იქედან, რა შარჟია საუბარი. მაგალითად, გაგიტეხეს Facebook-ი. რა შეიძლება მოხდეს ასეთ შემთხვევაში? ადამიანი, რომელიც მიიღებს შენს Facebook-ზე წვდომას, ექნება შესაძლებლობა, რომ მან მიზეროს შენს ყველა მეგობარს, რომ შენ ხარ ძალიან დიდ გასაჭირში, რომ შენ სიცოცხლის გადასარჩენად არის თანხა საჭირო, რომელიც არ გროვდება და ესეთნაირად ან რაღაც მსგავსი ხრიკით შეიძლება მან შენს მეგობრებს გამოზავლოს ფული. შეიძლება შენს კედელზე განათავსოს რაღაც პოსტები, რომლებიც ადამიანებს, რომლებიც შენს მეგობრებში არიან და ხედავენ შენს პუბლიკაციებს, ესე ვთქვათ, Facebook-ზე, გაუხუჭოს შენზე წარმოდგენა. ამას გარდა შესაძლებელია ამ ადამიანმა იჩიჩქნოს შენს პირად მიმოწერებში და იპოვოს შენზე ისეთი კომპრომატი, რომლითაც შემდგომში შეძლებს შენს დაშანტაჟებას. რა შეეხება ინტერნეტ ბანკის პაროლის მოპარვას, ამ შემთხვევაში ყველაფერი, ბევრად ნათელია. ადამიანმა უბრალოდ შეიძლება შენს ანგარიზზე არსებული თანხა, დანაზოგი გადაირიცხოს თავის ანგარიზზე და თუ ნამუსი ეყოფა და მისცემს ნამუსის შესაძლებლობას, მოახერხებს იმასაც, რომ შენი ინტერნეტ ბანკიდან მოითხოვოს სესხი და მთა სესხის დამტკიცების შემთხვევაში ეს თანხა, რა თქმა უნდა, ხელს გააყოლოს. ძალიან გავრცელებული ასევე შემთხვევები, როდესაც ჰაკერები ახერხებენ ადამიანების cloud service-ებზე წვდომის მიღებას, მაგალითად Google Drive-ზე და Google Photo-ზე, სადაც ადამიანს აქვს შენახული თავისი ცხოვრების ამსახველი, მისთვის მნიშვნელოვანი ფოტოები და ვიდეოები, როგორიც არის მაგალითად ბანკეტი, ქორწილი, დაბადების დღე და ასე შემდეგ, და ეს ფოტო და ვიდეო მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ჰაკერი ახერხებს მათზე წვდომის მოპოვებას, უბრალოდ გიშლის ამ ყველაფერს სერვერიდან, ინახავს თვითონ და მათ უკან დასაბრუნებლად გძალავს თანხას, თუმცა თანხის გადახდის შემდეგ არანაირი გარანტია არ არსებობს იმის, რომ ამ ფოტო ვიდეოს უკან დაიბრუნებ. ყველაზე დიდი შარი კი, რა თქმა უნდა, მეილის პაროლის დაკარგვა, თუ რა თქმა უნდა აგახიეს მეილის პაროლი. ესეთ შემთხვევაში ჰაკერი მოახერხებს იმას, რომ ამ მეილზე დაკავშირებული ყველა აკაუნთი, ესე ვთქვათ, წაგართვას. შენ შეიძლება ფიქრობ, რომ ამ ყველაფრის გაკეთება არის ძალიან რთული და მას, ვისაც შეუძლია მსგავსი რაღაცის გაკეთება, შენით არ დაინტერესდება, იმიტომ რომ 1000 ლარი გაქვს ხელფასზე, ყოველთვე კი 700 ლარი ბანკში შეგაქვს სესხის დასაფარად და რატომ მოწდება ესეთი მაგარი ჰაკერი შენზე, როცა ირგვლივ ძალიან ბევრი მაყუთა, მილიონერი და მილიარდელია თუნდაც საქართველოში. თუმცა ძალიან ცდები, თუ ესე ფიქრობ და არ ელოდები იმას, რომ შენ ვიღაცა დახაკავს, იმიტომ რომ ეს შეიძლება გააკეთოს ყველამდე და შენმა შვილმა, მეგობარმა, მეზობელმა ან მეორე კლასელმა ბავშვმა, რომელსაც უბრალოდ ტანჩური ამოარტყი, ამის მისაღწევად საკმარისია მხოლოდ იმის უნარი, რომ ადამიანს შეეძლოს ინტერნეტში შესვლა და ინფორმაციის მოძიება. სხვა არანაირი უნარი ამ შეტეკის მისაღწევად საჭირო არ არის. ამ ვიდეოში დღეს დეტალურად ვისაუბრებ და გაჩვენებ ერთ-ერთ ყველაზე მარტივ და გავრცელებულ მეთოდს, თუმცა 100%-ით მუშას, რომელიც დახმარებითაც შეიძლება თითქმის ყველა პოპულარული აკაუნთის გატეხვა, ყველა პოპულარული სერვისის აკაუნთის გატეხვა. ეს ვიდეო ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ თქვენ იყოს დაცული, ატარებს საგანმანათლებლო ხასიათს. მინდა გაგაბრთხილოთ და გითხრათ, რომ ვიდეოში ნაჩვენები ინსტრუქციის რეალურ ცხოვრებაში გამეორება და ესეთი გზით სხვისთვის პაროლის მოპარვა ისჯება კანონით და იწვევს თავისუფლების აკვირდეს. თავისუფლება კი ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც გვაქვს, და ამიტომ გირჩევთ გაუფრთხილდეთ და შეიკავოთ სულელური და სპონტანური ბავშვური გადაწყვეტილებებისგან. მეთოდს, რომელსაც ძალიან მალე დეტალურად გიჩვენებ, ეწოდება ფიშინგი, რაც ქართულად ნიშნავს თევზაობას, და ეს პროცესი მართლაც ძალიან გავს თევზაობას. ამ პროცესში ჰაკერი, როგორც გამოცდილი მეთევზე, აგდებს სატყუარას და მსხვერპლი, როგორც თევზი, საკუთარი გამოუცდელობით ამ სატყუარას ეგება. რა არის საჭირო ფიშინგის განსახორციელებლად? ფიშინგის განსახორციელებლად მჭირდება გავაკეთო საიტის ასლი, რომლის პაროლიც მინდა მოვიპარო, მაგალითად Gmail. Gmail-ის საიტის ვიზუალურად ზუსტი ასლის გადასაკეთებლად მე არ მჭირდება ველოსიპედის გამოგონება. გამომდინარე იქიდან, რომ ნებისმიერი საიტის ვიზუალური მხარე შედგება ტექსტის და ფოტოსგან, მე შემიძლია უბრალოდ შევიდე Gmail-ის ავტორიზაციის გვერდზე, სადაც ლოგინი და პაროლია ჩასაწერი, და ეს ვებგვერდი ყოველთვიანად გადმოვიწერო, და თუ მე ამას ავტვირთავ სადმე ჰოსტინგზე და მივაბა დომენს, მე მექნება საიტი, რომელიც ზუსტად ესე გამოიყურება, როგორც ნამდვილი Gmail-ი. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი და მე დამჭირდება დავამატო მას რაღაც პატარა კოდი, რომელიც დაიმახსოვრებს შეყვანილ ლოგინს და პაროლს.
ეს შეყვანილი ლოგინი და პაროლი შეიძლება შემენახოს ჰოსტინგზე, სადაც საიტი მიდევს, გამომიგზავნოს მეილზე ან ნებისმიერ სხვა ადგილას, გამომდინარე იქედან, როგორც დავწერ მე კოდს. ყველაზე გავრცელებული და ცნობილი მასშტაბური ფიშინგ შეტევა საქართველოში არც ისე დიდი ხნის წინ მოხდა და რა გააკეთეს ამ შემთხვევაში ჰაკერებმა. მათ შექმნეს ყველაზე პოპულარული, ცნობილი და დიდი ქართული ბანკების ფიშინგ პეიჯები და ხალხის მანდ მოსაზიდად, იმისთვის რომ ძალიან ბევრი ხალხი შესულიყო ფიშინგ საიტებზე, მათ დაარეგისტრირეს fake Facebook გვერდები თითქოს და ამ ბანკების სახელით, დააყენეს იგივე ლოგო და ქოვერი, რაც ორიგინალ ბანკებს ჰქონდათ და მათი სახელით დებდნენ და პოსტავდნენ პოსტებს, სადაც ადამიანებს პირდებოდნენ, რომ თუ ინტერნეტ ბანკში შევიდოდნენ, ისინი მიიღებდნენ 20 ლარს ან მიიღებდნენ გათამაშებაში მონაწილეობას, რომელშიც შეიძლება და მოეგოთ ბინა, მანქანა ან მრავალი სხვა. პირდებოდნენ ყველაფერს, თავარი იყო მათთვის, ადამიანები შესულიყვნენ ამ საიტზე და მიუხედავად იმისა, რომ ეს ფიშინგ პეიჯები იყო ძალიან ცუდად შესრულებული, ვიზუალურად საერთოდ არ გავდა ორიგინალ საიტებს და ამასთანავე როგორც საიტზე არსებული ტექსტი, ასევე რეკლამაში არსებული ტექსტი იყო საშინლად გაუმართავი ქართულით დაწერილი, ძალიან ბევრი გრამატიკული შეცნომი და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფრის მიუხედავად ძალიან ბევრი ადამიანი მაინც წამოეგო ნამსატყუ არაზე და შესაბამისად ამ ძალიან ბევრმა ადამიანმა დაკარგა ძალიან ბევრი ფული ტავტოლოგიისთვის, რა თქმა უნდა, ბოდიში. და მე როგორც ვიცი, ამ სიტუაციაში რაც ძალიან სამწუხაროა, ძალიან ბევრმა ადამიანმა ბანკებისგან საკუთარი თანხები ვერ დაიბრუნეს და ეს ყველაფერი არის იმის ბრალი, რომ ადამიანებს ფიშინგზე არ აქვთ ინფორმაცია და სწორედ ამ მიზანს ემსახურება, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო, რომ მსგავსი რამ სამომავლოდ არ მოხდეს. თუ შენი ფიქრი რომ ეს ყველაფერი ძალიან რთულია, მე არავინ ამყავს მეგობრებში, ვინც მაგრად ერკვევა web development-ში, არავინ აზრზე არ არის და შესაბამისად მე ვარ დაცული, ჩემი მეზობელი მეგობარი ან მეორე კლასელი ბავშვი ვერაფრით ვერ გამიტეხავს ჩემს account-ებს, მაშინ ძალიან ცდები, არის 21-ე საუკუნე, ტექნოლოგიური პროგრესი, უამრავი პროგრამა და თული და უკვე ძალიან მალე გადავალთ უშუალოდ პროგრამებზე, რომლებსაც შეუძლიათ რამდენიმე კლიკით ძალიან მარტივად გააკეთოთ ნებისმიერი საიტის ფიშინგ პეიჯი, თქვენს მაგივრად, თქვენ ფაქტიურად არაფრის გაკეთება არ მოგიწევთ. ამისთვის ჩვენ დაგჭირდება Linux-ი, Kali Linux-ი და არა აქვს მნიშვნელობა Kali Linux-ი, სად გაქვს დაყენებული და რა ფორმით, უშუალოდ მუდმივ მეხსიერებაზე გარემოწყობილობიდან გაქვს ჩატვირთული თუ VirtualBox-ში აკეთებ. არის აბსოლუტურად ერთი და იგივე, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ საქართველოში აბსოლუტური უმრავლესობა იყენებს Windows და ვინც Linux იყენებს, მათ ჩემგან არ ესწავლებათ რა არის ფიშინგი და როგორ შეიძლება მისი გაკეთება. დავიწყებთ ახლა ფიშინგის გაშვებას უშუალოდ Linux-ზე. პირველ რიგში დამჭირდება გავხსნა ბრაუზერი და გადმოვიწერო VirtualBox. მე მაქვს Windows-ი და გადმოვიწერ Windows-ისთვის. ამის შემდეგ აუცილებლად უნდა გადმოვიწერო Kali Linux-ი და Kali Linux-ის შემთხვევაში ყველა ვარიანტში და აუცილებლად უნდა გადმოვიწეროთ ოფიციალური საიტიდან, რომ თავიდან აიცილო სერიოზული პრობლემები. ჩემ შემთხვევაში საკმარისია ეს იყოს 64-ბიტიანი live ვერსია. მათი გადმოწერის შემდეგ ვაყენებ VirtualBox-ს. მის დაყენებაში არაფერი განსაკუთრებული არ არის, ვეთანხმებით აბსოლუტურად ყველაფერზე. და მისი დაინსტალირების შემდეგ უბრალოდ ვხსნი იმას. ამის შემდეგ უნდა შევქნა ახალი ვირტუალური მანქანა. რადგან უნდა გავუშვა Linux-ი, ვირჩიო რა თქმა უნდა Linux-ს, რაც შეეხება ვერსიას, 64-ბიტიანი სხვა Linux-ი, იმიტომ რომ 64-ბიტიანი ვერსია მაქვს გადმოწერილი. სახელში შემიძლია ჩავწერო რაც მინდა, ჩემ შემთხვევაში იყოს Tecno. აქ უნდა ავირჩიო ოპერატიულის რაოდენობა, რამდენიც მინდა დავურთმო ჩემს ვირტუალურ მანქანას. მოდი იყოს დაახლოებით 2 გიგაბაიტი, მესამედი იქნება თქვენ შემთხვევაში საკმარისი. 2 გიგაბაიტზე ნაკლები სასრული არ არის. ვაგრძელებ და მეხსიერება, რამდენიც გვინდა დავუთმოთ ჩვენს ვირტუალურ მანქანას. იყოს 16 გიგაბაიტი არის სავსებით საკმარისი. ამის შემდეგ ვაჭერ სტარტს და უშვებ ვირტუალურ მანქანას. აქ უნდა ავირჩიო Kali Linux-ის დისკის იმიჯი. ვაჭერ სტარტს. შემძლებს უკანა დავხურო. ამ მენიუში ეგრევე ვაჭერ Enter-ს
და ველოდები კალი ლინუქსის ჩატვირთვას. ჩაიტვირთა კალი ლინუქსი, აი ვაჭერა აქ პატარა შავ კუთხეზე, რომელიც გამეხსნის ტერმინალს და ტერმინალში უნდა აკვირფო შემდეგი ბრძანება ლინუქსის განსაახლებლად. მას შემდეგ, რაც განახლება დასრულდება, უნდა აკვირფო შემდეგი ბრძანება, რომ გადმოვიწერო ის თული, რომელიც ჩემს მაგივრად გააკეთებს აბსოლუტურად ყველაფერს, რაც არის საჭირო ფიშინგის განსახორციელებლად. ჩვენი თული უკვე დაყენდა, ამის შემდეგ გადავდივარ დირექტორიაში, სადაც დაყენებულია ჩვენი setFisher-ი შემდეგი ბრძანებით. და შემდეგი ბრძანებით უკვე უშვებ პროგრამას. მორჩა, როგორც ხედავთ, ინტერფეისი ჩაიტვირთა უკვე და აქედან მე მგონი აბსოლუტურად გასაგებია პატარა ბავშვისთვისაც რა უნდა გააკეთო, მაგრამ მოდით მაგალითისთვის მაინც ვნახოთ რა როგორ ხდება. ესე იგი, მაქვს ინტერფეისი, სადაც ხედავ საიტებს და ხედავ მათ შესაბამის რიცხვებს. ამ პროგრამას შეუძლია გააკეთოს ამ ჩამოთვლილი ნებისმიერი საიტის ფიშერი. ესე იგი, ამ პროგრამას შეიძლება რაღაც საიტები აკლია, რომლის დაჰაკვაც მაგალითად პირობითად მე მინდა, მაგრამ არსებობს სხვა პროგრამები ანალოგიური ინტერფეისის, ანალოგიური შინაარსის და ამ პროგრამების შესახებ ინფორმაცია იქნება Facebook-ის ჯგუფში და რა თქმა უნდა ამ ჯგუფში იქნება ყველა ბრძანება, რომელიც დღეს შევიყვანე და საჭირო ლინკებიც. ამ ჯგუფის შესახებ უფრო დეტალურად ბოლოში ვიტყვი და ამ ჯგუფის შესახებ ინფორმაცია, ამ ჯგუფის ლინკი იქნება ვიდეოს აღწერაში. მოდი მაგალითად ამ შემთხვევაში მე მინდა მაგალითად Steam-ის აკაუნტის გატეხვა ფიშინგის მეთოდით. Steam შეესაბამება მე-7 ნომერი და მე ვკრებ 7-იანს. პროგრამა მეკითხება localhost-ზე გავუშვა თუ engerog-ზე გავუშვა. Ну, მე მინდა engerog-ზე. Да, мазлевс ორ ლინკს. Ну, პირველი ლინკი არის ის, რაც მე მინდა. Ну, როგორც ხედავ, გაიხსნა Steam-ის გვერდი, გამოიყურება ზუსტად ისე, როგორც Steam-ი. Модит გავტესტოთ, მუშაობს თუ არა. Login-ში რაღაცა, parol-ში აკვრებ. ვაჭერ შესვლას და ნუ ამის შემდეგ შემიძლია დავხურო და ნახოთ რა ხდება აქ. მაქვს აკაუნთი, ანუ ლოგინი და მაქვს ასევე პაროლიც. Ну, როგორც ხედავ, ლინკი მუშაობს, გამოიყურება საიტი ისე როგორც საჭიროა და პაროლებსაც იპარავს, მაგრამ თვითონ ლინკი არის ულამაზო, საეჭო, ესეთ ლინკზე შეიძლება ადამიანი არ გადავიდეს და რაღაც მოხდეს თვალში. ამიტომ ამ ლინკს მე ვაკოპირებ და ვეძებს შესაბამის სერვისს. შევდივარ პირველივე გვერდზე. სვამ ჩემს დით და საეჭო ლინკს და თხოვროთ ამი პატარაოს. შემილამაზოს, ლინკი არის უკვე ესეთი, პატარა, ნაკლებად საეჭო და როგორც ხედავთ, ნუ ეს ლინკიც მუშაობს და გადავყავართ აბსოლუტურად იგივე საიტზე. მორჩა, სულ ეს არის. მე მგონი ყველაფერი გასაგები, ნათელი, მარტივი და ცხადია. ფიქრო, გავერკვიეთ იმაში, რა არის ფიშინგი, როგორ კეთდება, რა მიზანზე მსახურება და მთავარი კითხვა, როგორ უნდა დავიცვა თავი, რომ არ აღმოჩნდეთ ფიშინგის მსხვერპლი. ამისთვის აუცილებელია ყოველთვის აბსოლუტურად ყოველთვის ხას უსვამ, რომ აბსოლუტურად ყოველთვის უნდა დავაკვირდეთ მისამართს, სადაც შეგყავს ჩვენი პაროლი. იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს ესეთი რამ. შენ ხსნი ბრაუზერს, შენი ხელით კრებ მისამართს Facebook-ом, გეხსნება ჩვეული საიტი, რომელიც მილიონჯერ გინახავს, მაგრამ რეალურად შენი მყოფები phishing page-ზე. ამის გაკეთება შეიძლება ძალიან მარტივად, თუ host file-ში შეგიცვლიან რამდენიმე მისამართს, ანუ Facebook-ом შეესაბამება რაღაც მისამართი და თუ ამ IP მისამართს შეცვლიან იმ საიტის IP მისამართი, სადაც გათავსებულია ფიშერი, რა თქმა უნდა, როცა ბრაუზერში აკრებ Facebook-ом-ს, შენ აღმოჩნდები ფიშერზე. და რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს, ლინკებისთვის დაკვირვება ნამდვილად არ გვიცავს, იმიტომ რომ არსებობს ძალიან ბევრი გზა შენი პაროლის მოსაპარად, ისე რომ არადარი ლინკი არ გამოგიგზავნო და ამას გარდა შეიძლება შენს აკაუნტში შეღწევა ისეც, რომ ადამიანმა არ იცოდეს არც ლოგინი, არც პაროლი და არც ფიზიკური კონტაქტი არ ქონდეს შენს მოწყობილობასთან, საიდანაც ახორციელებ ესე ვთქვათ ავტორიზაციას.
ასე რომ ამ თემის ირგვლივ არის ძალიან ბევრი საინტერესო მასალა კიდევ, რომელზეც ვისურვებდი რომ მესაუბრა და თუ თქვენ ეს თემა გაინტერესებს და გინდათ რომ ეს კონტენტი გაგრძელდეს ჩვენს არხზე, ამისთვის აუცილებელია მხოლოდ ერთი უწყინარი პირობა. ამ ვიდეოს ატვირთვიდან ერთ თვეში უნდა მოგროვდეს 2000 მოწონება და 2000 კომენტარი. თუ ამ ნიშნულს მივაღწევთ, ეს თემა აუცილებლად და ყველა ვარიანტში გაგრძელდება. ასევე მინდა გაგახაროთ და გითხრათ, რომ როგორც იქნა შევქმენი Facebook ჯგუფი, სადაც გათავსდება ბევრი საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია, რომელზე ვიდეოს ჩაწერასაც უბრალოდ აზრი არ აქვს და ამას გარდა ამ ჯგუფში იქნება ლინკები Wim Weaver-ის კალი ლინუქსის საიტის ლინკის შესამოკრებელი სერვისების და რა თქმა უნდა ის ბრძანებები, რომლებიც მე ტერმინალში შევიყვანე, იმისთვის რომ თუ მოგინდება გატესტო და დარწმუნდე შენითაც რომ ეს ყველაფერი რეალურად მუშაობს, არ მოგიწიოს ვიდეოს დაპაუზება, თვალების დათხრამ და ბრძანებების ხელით აკრეფამ, შეგიძლია უბრალოდ copy paste-ით ჩასვა და ნუ დარწმუნდე თვითონ რომ ეს ყველაფერი არის რეალური და მუშა. დღეისთვის სულ ეს იყო, ჩვენ ერთმანეთს ახალი თემით მომავალ ვიდეოში შევხვდებით.